Segue. Პირველ რიგში რაც ერთი ორი შეკითხვა იყო და მე მგონი ორჯერ თუ სამჯერ მოგწერეს იმასთან დაკავშირებით რომ ჰელოუინთან დაკავშირებით რომ მამაო თქვას რომ რაღაცაო და გამგვიმართოს. არაერთ სასულიერო პირს გამოუთქვამს ამასთან დაკავშირებით მოსაზრება და თვითონ საპატრიარქოს ოფიციალურ გვერდზეც იდო ამასთან დაკავშირებით ახსნა განმარტება, რას ნიშნავს ეს ჰელოუინი და რატო არ უნდა აღნიშნავდეს ამას მართლმადიდებელი ქრისტიანი. მე უბრალოდ ზოგადად ვიტყვი, აი ამ შეკითხვის ავტორმა ასეთი რაღაცას გითხრა, რომ სკოლები აღნიშნავენ ამას. Da, მეცხრე სკოლამაც აღნიშნავ. Მე არ ვიცი რომელი ქალაქიდან წერდა და რომელი ქალაქის მეცხრე სკოლა იგულისხმება ამაში. Თუმცა მე უბრალოდ აი რა მინდა რომ თქვა, ესე იგი, თუ სკოლაში რელიგიის სწავლება არ შეიძლება იმის გამო, რომ იქ შეიძლება 500 ბავშვიდან ერთი იყოს არამართლმადიდებელი, როგორ ჰელოუინის აღნიშნა შეიძლება, რომ 500 ბავშვიდან შეიძლება ნახევარზე მეც არ უნდა და მათ მშობლებს არ უნდა? აი მე უბრალოდ ამ შეკითხვას ვცავ, ეს რამ რანაირად შეიძლება, რომ ესეთი რამე არსებობდეს? რა, სატანის რიტუალი შეიძლება აღასრულო და არ შეიძლება, რომ ხატი იყოს? ეს ყველაფერი ძალიან მიზანმიმართულად არის გაკეთებული, რომ ჯერ ამოიღეს რელიგიის სწავლება, რომ ქრისტიან ბავშვს არ უთხრან რა არის აღდგომა. აღდგომა არ იციან რა არის და ჰელოუინი გიყვარდეს. ამოიღეს რელიგიის სწავლება, სული და გული ამოაცალეს საქართველოს ისტორიას. აი გადახედეთ საქართველოს ისტორიის წიგნებს, რაღა არის ამონაგლეჯი თარიღები საქართველოს ისტორიიდან. და იმ თარიღების უკანაც არის არა ის შინაარსი, რაც მოხდა იქ, არამედ არის უბრალოდ რაღაცა ზედაპირზე რაღაცა უმნიშვნელო რაღაცეები. უმნიშვნელო იმასთან შედარებით, რაც ის სიღრმეშია. დედაენა ამოიღეს, დედაენით აღარ ასწავლიან. ხო და აი რა დაგვიწერა? მამული ენა, სარწმუნოება. მამულის შესახებ, სამშობლოს შესახებ ისტორია გიყვებოდა და აღარ არის. ენა, რითიც უნდა ისწავლებოდეს, ის აღარ არის. და რწმენაზე ლაპარაკი ზედმეტია სკოლებში. და ამის სანაცვლოდ ხდება, ესე იგი, წახალისება, აი ესეთი მახინჯი. დღესასწაულიც როგორ უწოდო, არ არის ეს დღესასწაული. დღესასწაულს სხვა განმარტება. აი ესეთი მახინჯი რიტუალების მოწყობისა და ჯერ უბრალოდ მათ ვიზუალიზაციას შეხედეთ რა. აი მე ჩვენ გვიკვირს, რატო არის სკოლებში ძალადობა, რატო არის რომ იმან იმას რაღაცა ესეთი უთხრა, ის დაჩაგრეს, ის მოკლეს. და მე მაინტერესებს იმ დირექტორს თავში ტვინი აქვს საერთოდ თუ არა, ესეთ რაღაცას რომ სკოლაში აკეთებს, კი სისხლიანი ნიღბებით რომ ბავშვები დარბიან. ანი მასწავლებელს კარგი, აი ვინც ამაზე, აი დავუშვათ სკოლამ ჩაატარა. მე არ ვიცი რომელმა სკოლამ ჩაატარა, მაგრამ რომელმა სკოლამაც ჩაატარა, ვინც ამაზე თანხმობა მისცა, რომ კარგი ჩაატარეთ, აი რას ფიქრობს ნეტა ის? და ღვთის წინაშე რო წარდგება, თუ არ შეინანებს რა ბედიელის, რა დღეელის, მან ხო არ იცი? ანი მასწავლებელმა, რომელმაც ამაზე თანხმდება, ან თუ არ თანხმდება, მაგრამ ჩუმდება მაინც და ხმას არ იღებს, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება. ან ის მშობელი რატო არ მიდის და ამბობს, რომ ეს ჩემი შვილისთვის მიუღებელია და სულაც ნოგაუშვებს იმ დღეს სკოლაში? რა უნდა ასწავლო სკოლაში? ჰელოუინი და სატანის რაღაცა უზნეობები.
Nu mere ce am gicuit să se igiro, ratu am tenit sala, ratu da imitoare, titon e uțavin propaganda smakola. Da, nu are, misti care nu lim hare uca, ai suru adamia, sara feria res modes. Ubraut vizual stroșe hedo smakola prisa, uca e taskuna skak, e tepsu e adamianistis miugebeli. Agara persoana bufro, martima debelistis are miugebeli. Rău, ce-i rău, rău, nu-i rău, mereu agățebi, amuhtebi, unde daiți că mereu, mereu agățebi, tu cel de basasul europirebis, potoebi, vitom, jurit, agăță, agăță, de bun, checkis, parans, tehaven, amtreven, dahlovi, tic, trogoi, agăță, ai, comunistul, regimist, rostro, i cohorme, sasul europistro, Alt ca să mascara oblat, jurnale și da imași hatau. Dar este egret odebule, liberale, pseudo-liberale. Zusta timp comuniste viști tau mau lebiari. Ima tihel țera, apa la peș. Este ai sahali halhi chiarari. Ima tiști tau mau lebiari. Suliera tho ima tiști tau mau lebiari, înda vini ți sicne horție la tăț. Mă rog, smart mai debeli, muteli, am bufro, am asunda gai mijnos, adamiani, romesat, tavi, cristiani, gonia, mainz. Tu arari scoro, bicesit. Imitoro, ti cinașet, sam șoblu cinașet, tavi si șuili cinașet, ist amșem tuași dașau, tu ar gai mijneb. Te dana ce ne ha pala stau și cu au, stau stau și indisia, visa trogorunda mai ci se gaate teps, ma grame moa levaro est qua, dar am orto moa levaro am ci qua rulidan ca om din are, ege voi gatsam, ursi se ușa, asta bulam de mi ușa, se rasa ce hlame vambu. Te tota da pic te zralața, se rasa ke teps. Așa e leva pala feri, ați totul civit, ai tatsoda, Eha, uigat sa itris, mama, rato ilanzgebi, sula caru ilanzgebi, ama se skvia, ugunureba kvia, situ tu ce kvia. Dar upali ilanzgebi, da sahareba še, ce tu didar sru, ugunuri uco, da. Mis sakcija se se erkva, da imi totkva. Da. Sanam sahar sar dar kme, ragacas. Mașin verga ige pis rasnișnă. Mara dresko e greja, sic mi inde da, uc mi duroba, unda tro eftmane či aurina. Aguirahsni loba, unda trot armoacina, da, o să ați didi privilegia, da, da, și dacă sunt obiecte, unda gahte, ce înganese. Magas, martmai de bel, eclesiis, gan, vera s-o desfermu este, bă, vera. Roaigre, da, și tau gradă, da, ta, unde este, codă, tcaro, agarari, codă. Da, în ce ne hapala, tistina și Ardgome bivarta, ica ircoeva, vin raico, dar istii s-a ketev de-a dat. Asta e șemtec.